მშვიდობის 4-შაბათია შესაბამისად ეთერში ისევ ინტერაქტიული პროექტი აკვარიუმი არის. როგორც ზანდებით ისმის ჩემი ხმა. ძალიან სასიამოვნოა, გადავამოწმოთ ყველაფერი. ინტერაქტიული პროექტი აკვარიუმი ისევ პირდაპირ ეთერშია, 11 საათია, დღეს გვაქვს თემა რა გვაერთიანებს ადამიანებს. იმისთვის რომ ამ თემაზე ვილაპარაკოთ თქვენთან ერთად, რადგანაც ინტერაქტიული გადაცემაა, ჩვენ გვაქვს ტელეფონის ნომერი 032-291-0909 დაგვირეკეთ ამ ტელეფონის ნომერზე და დაელოდეთ ხმოვან სიგნალს, შემდეგ შეგიძლიათ გათიშოთ ყურმილი, ჩვენ გადმოგირეკავთ და მოგცემთ საშუალებას თქვენი გამოცდილება და ცოდნა გაგვიზიაროთ ამ თემასთან დაკავშირებით და არა მარტო იმიტომ რომ ყოველდღე სხვადასხვა თემაზე ვლაპარაკობთ. ვინც პირველად გვიყურებს, ეს არის ინტერაქტიული პროექტი აკვარიუმი, რომელიც საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიასა და რადიოს პირდაპირ ეთერში გადის ორშაბათიდან ხუთშაბათის ჩათვლით საღამოს 11 საათზე, ასევე იმავე სახელწოდების გვერდზე Facebook-ზე. ასე რომ თქვენთვის მომინდვია ის პლატფორმა, საიდანაც გინდათ გვიყუროთ და გვეკონტაქტოთ. და დავამატებდი იმასაც, რომ Facebook-ზე შეგიძლიათ გვეკონტაქტოთ, მაგრამ გადაცემის განმავლობაში, რა თქმა უნდა, ყველას კარგი არის ზარი. ზუსტად აქ შეგვიძლია, ასე ვთქვათ, ცოცხალ დროში, ამ 1 საათის განმავლობაში ცოცხალი კონტაქტის მეშვეობით გავუზიაროთ ერთმანეთის გამოცდილება და ვისწავლოთ რაღაც ახალი ერთმანეთისგან. თუ თემას დაუბრუნდებით, ძალიან მნიშვნელოვანი თემა ალბათ, თითქოს და ვიცით ამ ყველაფერი ამ თემასთან დაკავშირებით ყველაფერი, მაგრამ იშვიათად თუ დაუფიქრებულ ვართ, იმიტომ რომ დრო არ გვაქვს. ხანდახან ვამბობთ იმას, რომ დრო არის დაჩქარებული, ტემპი არის სწრაფი, ამიტომაც არ გვცელია ჩაძირული ვართ რუტინაში, იშვიათად გვაქვს დრო საკუთარი თავისთვის, რაც ასევე მნიშვნელოვანია. იმიტომ რომ თუ საკუთარ თავთან ვერ დავამყარეთ, ასე ვთქვათ, კარგი კონტაქტი, სხვაზე რაღა უნდა ვილაპარაკოთ. აქ რა თქმა უნდა, ისეთ სიყვარულზეა ლაპარაკი, რომ გულწრფელად გვიყვარდეს საკუთარი თავიც და ვიცოდეთ რა ნაკლოვანებები გვაქვს, იმიტომ რომ თუ გულწრფელად არ გვიყვარება, რა თქმა უნდა, დარწმუნებული ვიქნებით ერთი მხრივ, რომ ჩვენზე უკეთესი არავინ არ არსებობს და რა თქმა უნდა, ამ აღმატებულობის ფონზე საკმაოდ რთული იქნება სხვა ადამიანების დანახვა. ამ გიგანტური ჩრდილის ქვეშ და სხვა ადამიანებთან ურთიერთობის დამყარება, იმიტომ რომ რატომღაც ყველას მოუწევს ჩვენს წინაშე ქედის მოხრა. გულწრფელი სიყვარული კი იმას გულისხმობს, რომ ყველა ვიზიარებთ ერთმანეთის განცდებს, ერთმანეთის არსებობას, რაც თავარია და ვიცით რომ რაღაცაზე შეიძლება განსხვავებული აზრი გქონდეს, მაგრამ ჯამში ვაფასებთ იმას, რომ ვიღაცა სხვანაირად ფიქრობს, იმიტომ რომ ყველა რო ერთ აზრზე ვიყოთ, ალბათ ვერც ნებისმიერ დროში, სადაც არ უნდა მოხდეს ეს ალბათ წინ ვერ წავიდოდით. რა თქმა უნდა, არსებობს ადამიანები, ვინც ამბობს, რომ მე რა, დიდი ამბავია, ხა თუ ტექნიკური განვითარება არ მოხდა. ამაში მე პირადად ვერ დაგეთანხმებით, იმიტომ რომ ტექნოლოგიური განვითარებაც აზრის განვითარებასთან ერთად მოდის და მისგან დამოუკიდებლად არ ხდება. ბუნებრივია, თუნდაც ამ ხრივ მუშაობენ საკმაოდ სერიოზული ადამიანები, ვინც კარგად ერკვევიან რაღაც სფეროებში და მათი ერთობლივი ძალისხმევის შედეგია ზუსტად ეს განვითარება. არსებობს ადამიანები, ვინც ამბობს, რომ პრინციპში ამ ტექნოლოგიაში ისე ჩავიძირეთ, რომ საკუთარი თავი დავკარგეთ. აქ რაღაც შემთხვევაში შეგვიძლია ვაღიაროთ ესეც, რომ მართლა არ გვცალია ხანდახან საკუთარი თავისთვის, აი როგორც დავიწყეთ მანამდე საუბარი, სამწუხაროდ გვავიწყდება თუ რა გვინდა რუტინაში. და მართლაც მნიშვნელოვანია ხანდახან დაუთმოთ ხანდახან მაინც საკუთარ თავს დრო, მოусმინოთ, ჩუმად თუნდაც სარკისთან ვილაპარაკოთ და ვკითხოთ ბოლო-ბოლო რა გინდა. იქნებ რაღაცა სხვა გინდა და ამიტომ არ ხარ იმდენად კარგად, რამდენადაც უნდა იყო, იმიტომ რომ რაღაც პირობები შეიქმნეს საკუთარი თავისთვის. და ბოლო-ბოლო რა გვაერთიანებს ადამიანებს, ეს შეკითხვა ისევ მეორდება, გვაერთიანებს, ასე ვთქვათ, ზეპირად, რა თქმა უნდა, ყველა ვამბობთ, რომ სიყვარული გვაერთიანებს. გვაერთიანებს ერთმანეთის პატივისცემა, ადამიანური თანაგრძნობა და სხვა ასეთი უნარები, რომელიც გვაძლევს საშუალებას ერთად ვარსებობდეთ სოციუმში. ზოგი ადამიანი მიიჩნევს, რომ ეს გრძნობა თანდათანობით განვითარდა,
კაცობრიობაში და უფრო მჭიდროდ დავამყარეთ ერთმანეთთან კავშირი და ამიტომაც დავუშვათ დღითიდღე უკეთესად ვართ, ასე ვთქვათ, ვითარდებით, ვიდრე ვიყავით მანამდე, ზოგი გითვლის, რომ ეს ასე არ არის. თუმცა ყველა აზრს აქვს არსებობის უფლება, აქ ამთავარია ჩვენი პოზიცია დავაფიქსიროთ საკუთარი გამოცდილებით, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყველა სხვადასხვა გამოცდილებით ვართ, ყველა ერთმანეთისგან განსხვავდებით, რაც ასევე მნიშვნელოვანია, ზუსტად ეს განსხვავება გვაძლევს იმის საშუალებას, რომ საკუთარი თავი ხანდახან გვერდიდან დავინახოთ. იგივე ოჯახის წევრების და მეგობრების დახმარებით, თუნდაც უცხო ადამიანების, ვინც რაღაც კონკრეტულ მომენტში შეიძლება რაღაც რამდენიმე წუთით გადაგვეყაროს და როგორც ფილმებში ხდება ხოლმე, აი პირდაპირ სიმართლე მოგვახალოს, ან უბრალოდ მისი სუბიექტური სიმართლე რა დაინახა დაუშვათ თქვენში ან თქვენს მოქმედებაში. და თქვენც იგივე შეიძლება ვიღაცისთვის რაღაც გარდატეხ მომენტში გამოჩნდეთ, სულ რაღაც რამდენიმე წუთით და დიდი გავლენა მოახდინოთ ადამიანზე. ესეც ხდება ხოლმე და რა თქმა უნდა არა მარტო ფილმებში. ჩვენ კი მაყურებელი ყავს მოგესალმებით, თქვენ ხართ აკვარიუმში გისმენთ მივესალმებით თქვენს მაყურებელს. გამარჯობა. გამარჯობა. რა გვაერთიანებს ადამიანებს? ხო, ზუსტად აი რა ჩვენ გვაერთიანებს საერთო იდეაში და გვაერთიანებს საერთო მიწრაფებები. აი ზუსტად მაგიტომაც დავვრეკე ხა დღეს. გვაერთიანებს ძალიან შესანიშნავი თემა. ბევრი შეიძლება ილაპარაკო ამ თემაზე, ზოგადად ამ თემის ირგვლივ ძალიან ბევრი შეიძლება ილაპარაკოს ადამიანმა. იმიტომ რომ ადამიანებს ზოგადად სოციუმში ძალიან ბევრი რაღაცა აერთიანებს. თუმცა ალბათ ესე კონკრეტულად შევჯეროთ რაღაცაზე, საერთო იდეის ქვეშ ერთიანდება ადამიანები ძირითადად. იდეა თუ არის ეფუძნება იდეა ბედნიერებას, რაღაც ადამიანურ ფასეულობების ღირებულებებს, ამ იდეის ქვეშ ვართ იდეაში ჩვენ კაცობრიობა გაერთიანებული. როცა ადამიანის თავისუფლებას ეხება საქმე, როცა ადამიანური ღირებულებების ღირსების და თავისუფლების ქვეშ ვერთიანდებით. თუმცა ეს ღირებულები და ფასეულობები ხშირ შემთხვევაში იღება ხოლმე და ზოგადად რაღაცა ამბიციურად მატერიალურ და რაღაც სარგებლობად ორიენტირებული ჩვენ რაღაც საკუთარ მომხოჭებობაზე ორიენტირებული ამ იდეას განხორციელებას უშლის ხელს. თუმცა ძალიან მარტივად შემიძლია რომ საერთო იდეა აერთიანებს ადამიანებს. თუმცა ამის გარდა არის უამრავი თუ ჩამოვთქვით რაღაცა გავყოფთ რაღაცებს, მუსიკა, ფეხბურთი, კინო, რავი, ძალიან ბევრი რაღაცა შეიძლება ჩამოთვალოს ადამიანებს, აერთიანებს ადამიანებს სამსახური, ძალიან ბევრი რაღაცა. თუმცა კი ბატონო, თუნდაც ის მუსიკა და თუნდაც ფეხბურთი, აი რა განცდას იწვევს ადამიანებში თქვენიას? ან თქვენ თუ ხართ რომელიმეს მოყვარული, აი თქვენში რა განცდას იწვევს, როგორ გაერთიანებთ მუსიკას სხვებთან, ან იგივე ფეხბურთი? ძალიან კარგი კითხვა. აი ზუსტად აი მაგას მე ფეხბურთის დიდი მოყვარული არ გეხავთ ახლა და ვერ გეტყვით ახლა რანაირად შეიძლება, თუმცა დაახლოებით სხვა რაღაცთან შემიძლია ვიმჯო რა. კი ბატონო, თქვენთვის მომინდია არჩევა. აი მე მაგას შეგვიძლია ვიქნათ აი მუსიკა, აი ძალიან მიყვარს მუსიკის მოსმენა და შემიძლია აი რაღაც აი კონცერტებზე გავესწრო, მოусმინო. იცი რა არის ამ დროს არის განსაკუთრებული რაღაც ემოცია, ადამიანის ემოცია, რომელიც შენს გვერდზე მყოფ ადამიანებს ყველას აერთიანებს საერთო ემოცია, რომელიც რაღაც ჯერდება ერთად და საერთო ემოციად გადაიქცევა. ამ ემოციის გარეშე მარტო კონცერტის მოსმენა და რაღაცა სხვა რაღაცებზე ფიქრი და ისის ანუ განსხვავებული ემოციები ერთ ადგილზე ერთ წუთში ვერ შეიძლება რომ იყოს ადამიანის გამაერთიანებელი სოციუმში ვერ გაიწევს იმ კონკრეტულ მომენტში. შესაბამისად საერთო ემოცია იქ როცა ვიღაც ფეხბურთს უყურებს, ხო? იქ არის საერთო ემოცია. ყველა არის რაღაცა ჟინით, აი რაღაც შემართებით მისული, ყველა რაღაცა გულშემატკივრს აი ეს განსაკუთრებული ემოცია, რომელიც შენი გვერდზე მყოფიდან გამოდის შენზე, შენიდან სხვაზე და ზოგადად ის რაღაც ისეთ წრებს, სადაც ამ ემოციის ირგვლივ ერთიანდება წრეში. ხარდა ის განსაკუთრებულ ბედნიერებას გაიწევს. აი ეს ყველაფერი აი ეს ადამიანებს აი კონკრეტულ მომენტში. ანუ ერთობის შეგრძნება ძალიან გვიყვარს ადამიანებს. აი მარტო რო არ ვართ რაღაცის პირისპირ, თუნდაც კარგი რაღაცების დროს. რა თქმა უნდა, ჭირში ციხე. მარტო ვერ იქნება ბედნიერი. ადამიანი მარტო ვერ იგრძნობს თავს ადამიანად. თუ არ აქვს საშუალება საკუთარი ემოცია გაუზიაროს სხვას, ეს გადაცეთ ეს მისთვის სხვას. იმიტომ რომ ბედნიერება ჩემი აზრით უფრო ანუ ბედნიერების დროს ალბათ უფრო მეტი მხარდაჭერა ჭირდება ადამიანს. შეიძლება რა თქმა უნდა ბჭყალებში და რაღაც განზომილებით ვამბობ რაღაცას. ბედნიერების გაცემა და ამ მუხტის გადაცემა და უფრო მნიშვნელოვანია, რადგან აი წარმოგიდგენიათ რაღაცა
ძალიან გახარებული ხარ, მაგრამ ვერავის ვერ ეუბნებია, ვერავის ვერ შეგვიძლია გადაცი, მაგრამ საკუთარ თავში ამ ბედნიერებას ვერ იტევ რაღაცა არ ეტევა შენს ჩართოში ვერ ეტევი. ამ დროს ყველა საუკეთესო გამოსავალი, საუკეთესო ემოცია იბადება მაშინ, როცა შეგვიძლია ეს ბედნიერება გადაცეც ხოლმე. თორსა გაახალისოთ რაღაც ხტები, აი ეს მუხტი გადაცე. აი ეს მუხტის გადაცემით რომ შენ ხარ ბედნიერი, როცა რაღაც შეგვიძლია ბედნიერება მიენიჭო ვიღაცას, ან შენი დადებითი ემოცია გადაცეცხოს, ამ დროს ორმაგად ბედნიერი ხარ, იცლები და აი რაღაც ბალანსდება უკვე შენი ემოცია მაგ მომენტში. ანუ თუ გაცემაზე ვსაუბრობ და ამით ბედნიერდებით, დავუშვათ იგივე ემოციის გაცემით, კიდევ ერთხელ ვადასტურებთ იმას, რომ რასაც გავცემთ. შენია, რა თქმა უნდა, შენია, ეს შენია. აი ესა ზუსტად აი ხა ამოცნულობაში, სოციუმის ამოცნულობაში, არა მარტო საქართველოს, ზოგადად ხელსოფლიოში. არ შეიძლება რომ ითქვას, რომ რაღაც ეს მაინც ბალანსი განსაკუთრებით იდეალურ ფორმაში არის, მაგრამ ყველაფერს და მიუხედავად აი ხა მე და შენ გვაერთიანებს აქ დღეს ამ წამს გვაერთიანებს აი აზრი ან შენი გადაცემის ფერმენტელი თემა რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ კომუნიკაცია გვაქვს ესე იგი ამ თემაზე მსჯელობ ამ მსჯელობას უსმენს ხალხი მე დავრეკე იმიტომ რომ თემა ავარჩიე ჩვენ ანუ საუკეთესო თემა იყო ანუ ამ თემამ ჩვენ გაგვაერთიანა ამ მოცემულ შემთხვევაში დანარჩენ შემთხვევაში იგივეა რა რაღაცები გვაერთიანებს ჩვენ კი ბატონო და სანამ ხვდები რომ ასრულებთ საუბარს მაგრამ ყოველ შემთხვევაში მინდა თავიდანვე ლაპარაკობდე რაღაც ღირებულებები გვაერთიანებსო ნუ ყველა სხვადასხვა ღირებულებებით ვერთიანებით ასე თუ ისე მაგრამ თქვენთვის კონკრეტულად მაგალითად რა ღირებულებებია მთავარი რომ ადამიანთან იგრძნოთ რაღაც ერთობა ალბათ ამაზე ამაც არ შეიძლება ჩემთვის პირადად ალბათ ვფიქრობ სხვებისთვისაც ყველაზე დიდი ღირებულება რაც შეიძლება ჰქონდეს ადამიანს და რის ქვეშაც შეიძლება გაერთიანოს კაცობრიობა სოციუმი ეს არის თავისუფლება ადამიანის თავისუფლება აღიქვამდეს შენ თავს აღიქვამდეს სხვას და შენ თავისუფლება მთავრდებოდეს იქ სადაც იწყება სხვის თავისუფლება ამ ჩარჩოში რომელიც არაა ჩარჩო არა რაღაც შემოსაზღვრე არაფრით ამ იდეის ქვეშ ამ ღირებულების ქვეშ ძალიან მარტივად არის შესაძლებელი თავს გრძნო კომფორტად როცა შენს თავისუფლებას გრძნობ ჩემს პატივს არ ილახება შენ თავისუფლება ამ ღირებულების ქვეშ ლაპარაკით მე ჩვეულებრივად აი ავტომატურად ერთიანდება სოციუმი როცა არ არის ეს ღირებულება დაცული როცა ვიღაცა შენს თავისუფლებას გადადის აბიჯებს ფეხს შეუძლებელია მაგ დროს შენ გაერთიანდეს რაღაც ადამიანთან ლაპარაკობ ჯანსაღ გაერთიანებაზე სულიერ გაერთიანებაზე, მორალურ გაერთიანებაზე. თუმცა შეიძლება ხშირ შემთხვევაში იყოს პოლიტიკურად რაღაცა აწარმოოს საკუთარი პოლიტიკა, მიუხედავად იმისა, რომ ვიღაცა შენ თავისუფლებას ააცემს პატივს, გადადის რაღაცები, გაიფენოს მატერიალური რაღაც ბიზნესი, რაღაც სხვა გზა არ გაქვს, უბრალოდ გამოვალ მდგომარეობაში ხარ და შეუძლებელია. თუმცა ამას რამდენად შეიძლება ერქვას ჯანსაღი გაერთიანება იდეის ქვეშ, არ ვიცი, მაგრამ იდეაში რაღაც არის მონაცემები, არის ეტაპები, სადაც რაღაც მომენტში გიწევს გაერთიანება იქ ყოფნა, სადაც არაა შენ თავისუფლება ღირებულება დაცული, თუმცა ალბათ ჯანსაღი აზროვნების ფუნდამენტში შეიძლება ადამიანი ფიქრობდეს იმას, რომ ყველაზე დიდი გაერთიანება შეიძლება მოხდეს სოციუმში, თუ ეს ემსახურება ერთ ჭეშმარიტ მარტივ ღირებულებას, ერთი პატევის სხვას, ან მოიქცეს სხვას ისე როგორც გინდა რომ მოგექცენ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ რომ შემოსაზრება მომეცა მიიღო მონაწილეობა თქვენ გადაცემაში. მადლობთ რომ მიიღეთ მონაწილეობა. მადლობთ რომ გადაწყვიტეთ და დაგვირეკეთ. კარგად იყავით. რა გვაერთიანებს ადამიანებს ამ თემაზე ვსაუბრობთ დღეს ინტერაქტიული პროექტ აკვარიუმში. და გავიმეორებ რომ ეს გადაცემა ორშაბათიდან ხუთშაბათის ჩათვლით საღამოს 11 საათზე გადის საზოგადოებრივი მაუწყებლის აჯარის ტელევიზიისა და რადიოს პირდაპირ ეთერში და ასევე იმავე სახელწოდების გვერდზე აკვარიუმი Facebook-ზე. და ჩვენი ტელეფონის ნომერი არის 032 291 0909. დარეკეთ ამ ნომერზე, დაელოდოთ ხუან სიგნალს და შემდეგ შეგიძლიათ დაგიდოთ ხორბელი, ჩვენ გადმოგირეკავთ, რა თქმა უნდა, პროდიუსერს და ოპერატორს გულისხმობ, ისინი გადმოგირეკავენ და მოგცემენ საშუალებას პირდაპირ ეთერში საუბრის. ნუ დღეს ამ თემაზე რა გვაერთიანებს ადამიანებს. აი ძალიან საინტერესო იყო ღირებულებებზე ლაპარაკი, ნუ თავიდან პრინციპში ასე თუ ისე დავიწყეთ ამაზე ლაპარაკი, ნუ მაყურებელმა უკეთესად გაშალა. მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია საერთო განცდა.
მნიშვნელოვანია როგორ გავაზიარებთ ამას. სხვათა შორის გაზიარებაც ცალკე მეთოდად საკითხია, იმიტომ რომ შესაბამისი ცოდნა უნდა გქონდეს თუ როგორ შეგვიძლია სწორად გავაზიაროთ ჩვენი ფიქრი, სწორად გავაზიაროთ ჩვენი ემოცია, ისე რომ სხვისთვისაც გასაგები იყოს. აქ რა თქმა უნდა არ არის ვიღაცის მიერ მაინც და მაინც დადგენილ ჩარჩოზე საუბარი, უბრალოდ დაუშვათ თუ უცხო ენაზე გვინდა საუბარი, ჩვენ ხო ძალით არ ვცდილობთ ჩვენი ენა იმ კონკრეტულ მომენტში მაშინ მოახვიოთ ადამიანს, რომელიც არ იცის, ხო? ვცდილობთ რაღაცა საერთო გამონახოთ და ის ადამიანის რა თქმა უნდა ვცდილობს თუ უნდა კონტაქტზე გამოსვლა. და ორივე ვახერხებთ რაღაცნაირად, აი ზოგადად გავრცელებული ჟესტებით ურთიერთობას, ან უშუალოდ რაღაც საერთო სიტყვების მოძებნას იმ ლექსიკონიდან, რაც გაგვაჩნია, უშუალოდ სადღაც ამოკითხულ ნანახი, გაგონილი ტელევიზორის საშუალებით თუ ქუჩაში. ანუ თუ ძალისხმევა იდება ორივე მხრიდან, რა თქმა უნდა, კონტაქტი მაინც შედგება, მიუხედავად იმისა, რამდენად ასე ვთქვათ, გამოყენებულ ენაზე არ უნდა საუბრობდეთ. და ეს ძალიან სასიხარულოა. აქაც, შეგვიძლია ფარემ ვახსენოთ ეს პრობლემაც, თუ იგივე ჟესტებზე იქნება საუბარი, საინტერესო ის არის, რომ კი უმეტესობა ჟესტები ასე თუ ისე ადამიანებს გვაქვს ერთნაირი, მიუხედავად ქვეყნისა, მაგრამ რაღაც გაუგებრობებიც ხდება ხოლმე, იმიტომ რომ სხვადასხვა კონკრეტული ნიშნები, რაც ადამიანებს გაგვაჩნია, ელემენტარულად ეს მაგალითად ნებისმიერი სხვა, შეიძლება სხვადასხვა ქვეყანაში სულ სხვადასხვა რაღაცას ნიშნავდეს, დაწყებული ძალიან კარგი აღნიშვნიდან, დამთავრებული საკმაოდ დიდ შეურაცხყოფამდე და აი აქ შეიძლება ცოტა ფრთხილად ვიყოთ, თუმცა ისევ და ისევ თუ ადამიანები წინასწარ მზად ვართ იმისთვის, რომ უცხო ადამიანს ველაპარაკებით და ისიც მზად არის ამისთვის, რა თქმა უნდა და ერთმანეთზე არაფერი არ ვიცით, ამ კონკრეტული ჟესტის შემდეგაც მაინც და მაინც კონფლიქტი შეიძლება არ დაიწყოს, უბრალოდ თანამოსაუბრებამ, თანამეჟესტემ მოგთხოვოთ განმარტება თუ რა იგულისხმებთ ამ კონკრეტულ შემთხვევაში და შეიძლება მე გაგიზიაროთ კიდეც თავისი აზრი, რომ თურმე მის ქვეყანაში ეს ამას ნიშნავს და ეგონა ეს და თურმე სხვა რაღაცაზეა ლაპარაკი და ეს კიდევ დაახლოებით კიდე ერთი საბაბი იყოს, იმიტომ რომ ძირითადად მხიარულია ხოლმე ასეთი განსხვავებები. ჩვენ კი მაყურებელი გვყავს ხაზზე საღამოშვიდობის თქვენ აკვარიუმში ხართ გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა. ბოდიში ის საინტერესოა. დიახ. რა გვაერთიანებს ადამიანებს ეს ვითხოვ პერიოდს საფასო. კი ბატონო. გვერდი პარალელურად დაწურებთან გადაცემაში აკვარიუმი. ტელეფონზე ვიკავშირდებით ხო მე და ჩემს ადამიანებს ეკითხებიან ეს პასუხს ხო? არ მეც ვეკითხები. ყველა ვუზიარებთ ერთმანეთს აზრს. აი თქვენი კონკრეტული აზრით, მაგალითად, რა გვაერთიანებს ადამიანებს? ხო, რა მაინტერესებს? ეს ფორმა თქვენ გადაცემის საერთოდ ძალიან მოძველებული თემა ხო 90-ში ის ვარ შუქი ვარ და ტელეფონზე ვეკავი გამოდიცი რაღაცა აი შუქი ჩაგრეჩვე და მეთოდოლოგი გადაიწყდა რაღაცა და ამდაგარი ინტერპრეტაცია ხო არა აი რა მიზანია თქვენ გადაცემას რატო არის ესეთი მცირე ფორმატიანი და ძალიან პრაგმატული კადრით გამოფენილი და რაღაცა უფრო ფართო ასპარეზზე გავიდეთ არა მივიღებთ თქვენს რეკომენდაციებს დიდი სიამოვნებით გისმენთ ხო ამიტომ აინტერესდა რატო აქვს ესეთი ეხლა პოპულარულია რა თქვენი რეიტინგი აქვს ამ თქვენ რა შეცვლიდით მაგალითად აი მე პირველ რიგში შეცვლიდი უკან ის რაღაცა სურათი რო გაქვს კი ბატონო მე ის თევზი უდასრულო ძალიან პრაგმატული რო არის პრაგმატული თევზი რას გულისხმობთ არ ვიცი დაცულა და გადაცემას კი აკვარიუმი ძალიან ბანალური და ისეთია ხო მე ყველა ხდება რომ გადაცემას უნდა ერქოს აკვარიუმი ხო ხო თუ რაღაცა ექსტრემი ჩავთო რაღაცა მეტი აფეთქება მე მაგალითად ეხლა ამით 12 საათია და თქვენთან რო ვისაუბრო ხო მეც კი დამეძინება მე მგონი და თუ საუბრო ვიყურებ თქვენ და მე
ვიღაცა ტიპი გელაპარაკებათ ეხლა მე რაღაცას გეუბნები და სხვა კიდე რო გელაპარაკებათ და გეუბნებოთ რომ აუიცით რა ის რა გვაერთიანებს ის შემწვარი თევზი მაგალითად ან რაღაც არა შაურმა გვაერთიანებს და რაღაცა აი რაღაც როლავი რატო მომიდება თქვენი მოსმენა აი მაინტერესა რატო უნდა გიყუროთ თქვენ ხო არა ძალიან საინტერესო აზრია შაურმა რა გვაერთიანებს ადამიანებს დარწმუნებული შაურმაც გისმენთ თქვენ ეგ მაინტერესებს რა მოდი რა გვაერთიანებს რატო რა გისმენთ თქვენ თუმცა ჩვენ უკვე 2-3 წუთია ვლაპარაკობთ შაურმაზე, შემწვართებზე, აკვარიუმზე და შეგვეძლო უფრო გველაპარაკა იმაზე რა გვაერთიანებს თქვენი კონკრეტული მოსაზრება. ჩვენ ვილაპარაკობთ ტელეფონში, აია შაურმა იქ გაზაფხული მოვიდა, 1 მაისია, კომუნიზმი ვთქვათ, რაღაცა გავიხსენოთ ძველი რაღაცები, მაგრამ აი ტელევიზია ბათუმი მიყოს ყველაზე ძალიან მაგარი ქალაქია და ბათუმელები და ასე შემდეგ და ვთქვათ, აი გემრი ტელევიზია რა, ხალხი აი ესეთი მაგას ძალიან ცივი გადაცემა რატოა რა ცოტა რაღაცა შეიძლება უკეთესი შემოგთავაზოთ კი ბატონო ამიტომაც თუ გექნებათ რეკომენდაცია რაც იგულისხმეთ მანამდე იმასაც პირველ რიგში გეტყვით კი თუ გნებოთ ის რა ვქნა რა გვაერთიანებს ადამიანების მაგალითად როგორცა მიღებული შეიძლება ახალგაზრდა გოგო დავაყენოთ იქ რაღაცა ჩავთოთ უფრო მეტი ფერი ჩავთოთ, უფრო მეტი სიუჟეტი ჩავთოთ, ილუსტრაცია ჩავთოთ. ხო ხსევით, თანამედროვე ეფექტები რა. მე ვფიქრობ ძალიან კარგი იქნება თუ თქვენაც შემოიტანთ პროექტს. ძალიან კარგი იქნება რადიოში. აი რამე რომ დაგირეკოს ადამიანი და ვილაპარაკოთ ხა. აი რას უყურებ მე ფაქტობრივად არაფერს არ უყურებ. აი და რატო უყურებ? ამ შემთხვევაში თქვენ აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით, ჩვენ რადიოდან გავდივართ ეთერში. ვის არ გაძლევს საშუალებას ფინანსები თუ რადიოდან გავდივართ ახლა ეთერში. ტელევიზიაში ხარ რადიოზე? რადიო ტელეგადაცემაა, დიახ. ფაქტობრივად ხომ ტელევიზორში იყო თან რადიოში უნდა იყო, ხო? კი, მე რადიოში ვარ, რადიოს შენობაში ვარ, ერთ-ერთ სტუდიაში ვზივარ. უბრალოდ რადიოთიც გავდივართ ეთერში FM 104-ზე და 5-ზე. ხო, მაგრამ ამ დროს ხო შეიძლება ტელევიზიაში გავუშვო რაღაცა რავი, ჯეიმს ბრაუნია რაღაცა. და ჯეიმს ბრაუნს გავახმოვანებ მე. ძალიან დიდი მადლობა. რა გავუშვა და რავი, რეკორდი თუნდაც არ მივიღოთ, ხო და არ გვღებულობ თუნდაც თქვენ თქვენი ხმა, თქვენი წილი ხმა. სიყვარული ყველაზე მეტად რავი ადამიანებს აქვს საერთო რომ სიყვარული. ძალიან დიდი მადლობა. ოდე სიყვარული გავუნდეთ როდით რა რაღაცა აი ეს რაღაც რავი თუ გაიწოლის გაიქნება. ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ. მე დავწუნდი მაგალითად სიყვარული რო გვაერთიანებს, იმიტომ რომ თქვენ დარეკეთ და გვაკრიტიკებდით და საკმაოდ კეთილგანწყობილად და ესეც ჩემთვის ძალიან ბევრს ნიშნავს და არა მარტო ჩემთვის, მთელი გუნდისთვის, ასე რომ გვადლობთ იმისთვის, რომ თქვენი მოსაზრება გულწრფელად გაგვიზიარეთ პირდაპირ ეთერში. ჩვენთვის ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ კი გავაგრძელებთ თემაზე ლაპარაკს, რა გვაერთიანებს ადამიანებს. ესეც შეგვიძლია გავიმეოროთ, კეთილგანწყობა სიყვარული გვაერთიანებს, ის რომ შეგვიძლია უსაფრთხო გარემოში გავაკრიტიკოთ საქციელი, რა თქმა უნდა, პირველ რიგში და არა ადამიანი და ამის ძალიან კარგი მაგალითი მოვისმინეთ ახლა და მადლობას გადავიხადეთ ამისთვის, როცა შეიძლება მართლა გულწრფელი იყოს სხვასთან და რა თქმა უნდა, ისიც ამით გვასუხობდეს. ამით იწყება ზუსტად ის ცვლილებები ძალიან ასე ვთქვათ, უფრო მარტივად, ვიდრე დაპირისპირებით, იმიტომ რომ ხშირად ამ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით სოციალური ქსელის მეშვეობით მით უმეტეს, როცა ადამიანები ერთვებიან სოციალურ ქსელში და არ აღიქვამენ მას სერიოზულად და მოკლედ ყველა საკითხზე მიდის კინკლაობა, დაუშვათ ერკვევიან თუ არ ერკვევიან ამ საკითხში ეს ცალკე მნიშვნელობა აქვს, თუნდაც ერკვეოდნენ რაღაც საკითხში, ამის გამო ერთმანეთს საკმაოდ სერიოზულად უპირისპირდებიან და პერიოდულად ფიქრობთ ხოლმე იმასაც, რომ უბრალოდ სერიოზულად არ უყურებენ საკუთარ ასე ვთქვათ იმ ანგარიშს, ანუ პროფაილი, როგორც ამბობენ, მისი ასე ვთქვათ პერსონა, ასე წარმოადგენს კონკრეტულად რომელიმე სოციალურ ქსელში, თუნდაც Facebook-ზე და გონიათ ხოლმე ადამიანებს, რომ აი ნუ იქ ეს რაღაცნაირი თამაშის წესია ასეთი, რომ მოდი დავაჭიროთ მოწონებას, რაღაცა გავაზიაროთ, გავლანძღოთ, მოვისმინოთ ლანძღვა, გავცვალოთ მოკლედ აგრესია, სხვადასხვა ემოციები და ეს ყველაფერი შემდეგ ჩაბარდება Excel-ში, წამოწყებული მოკლედ Excel-შივე დამთავრდება.
არ და თუ დააკვირდებით ძალიან ბევრი ადამიანი ვიცნობთ ერთმანეთს სოციალური ქსელის მეშვეობით. ხშირად ხდება ისე რომ უშუალოდ მეგობრები ან ნაცნობები ერთმანეთს იმატებენ იგივე Facebook-ის საშუალებით ან პირიქით ძალიან დიდი ხანი შეიძლება მეგობრობდეთ ვიღაცასთან სოციალურ ქსელში და შემდეგ რეალურად გაიცნოთ ადამიანი. Რა თქმა უნდა, პირველი რამდენიმე გაზიარების რაღაც ინფორმაციის დაწერის შემდეგ, როგორც ამბობენ, დაპოსტის შემდეგ შეიძლება სრული წარმოდგენა ვერ შეგიქმნათ ადამიანზე, თუმცა რაღაც პერიოდის შემდეგ ძალიან კარგად ვიცით თუ რას წარმოვადგენთ ხოლმე და ხშირად ხდება ისე რომ თუ არ მოგწონს ერთმანეთი შეგვიძლია უბრალოდ ამოშალოთ მეგობრებიდან ასე მარტივად. ჩვენ კი მაყურებელი ყავს ხაზზე საღამოშვიდობის თქვენ აკვარიუმში ხართ. გამარჯობა. გამარჯობა. პირველ რიგში მინდა გამოახმარო რომ წინა ადამიანს ახლა შეიძლება ბევრი აზრი არსებობდეს, ადამიანს არცხვანაირი შეფასება ჰქონდეს, თუმცა ალბათ ესეც ეხმიანება გარკვეულწილად თქვენ ძირითად თემას რა გვაერთიანებს და რა არ გვაერთიანებს. სწორად აღნიშნეთ იგივე მომენტი, როცა სოციალურ ქსელს ახსენებთ, მაგალითად სოციალური ქსელი გარკვეულწილად რაღაცა ილუზიას ქმნის ადამიანების გაერთიანების. ხშირ შემთხვევაში ესეც ტენდენციურობა, როგორც ვთქვა, ჯგუფები, რაღაცა ლაიქები, რომელსაც ადამიანები უსმენ ერთმანეთს, იმ ილუზიას უკმაყოფილებს ადამიანებს და უქმნით იმ შთაბეჭდილებას, რომ თითქოს და ერთი ტენდენციური ინტერესი აქვს. თუმცა ეს სინამდვილეში ესე არ არის და ხშირ შემთხვევაში ადამიანების ხვდებით ამის მსხვერპლი იქნება გამომდინარე, რომ რეალობასაც ამ სოციალური რეალობიდან აღვიქვათ და სინამდვილეში ესე არ არის. და თუ შეიძლება კიდე უფრო დაწნევით რომ ვისაუბროთ ბარემ ამ თემაზე, ანუ მაშინ რა შეიძლება გვაერთიანებდეს კიდე უფრო და როგორი გამოვლინებები პირიქით გვაშორებს ერთმანეთისგან. საპირისპიროზე. ალბათ გარკვეულწილად მეც მნიშვნელოვანია როგორი სოციალურ ფენას განეკუთვნება ესეთის ადამიანი, იმიტომ რომ ის მენტალური ვთქვათ ძირითადი კომპონენტები, რითიც იზრდება რა გარემო რომელშიც იზრდება ადამიანი, რომელსაც ყალიბდება დროდადრო, გარკვეულწილად მაინც უფრო მეტ საერთო რაღაცა კავშირებს და გაგებას განაპირობებს. რა თქმა უნდა, ახლა ესე ვერ ვიტყვით, რომ სხვადასხვა სოციალური ფენის ადამიანებს აშუქებთ ერთმანეთის გარდაება. შესაძლებელია, მაგრამ გარკვეულწილად თითოეული ადამიანის აზრი მაინც ეჭირებს ინტერპრეტირებას, მაინც. იქიდან გამომდინარე, შეიძლება სხვადასხვა ენაზე მოლაპარაკე ადამიანებს უფრო ესმოდეთ ერთმანეთის, ვიდრე ვთქვა სხვადასხვა ფენიდან წამოსულ ადამიანს. ფენებზე ამ შემთხვევაში ლაპარაკობთ რაღაც საამქროებზე, პროფესიულზე თუ არა, ამ შემთხვევაში გულისხმობ სოციალურ ფენას, ამ შემთხვევაში რომელ ფენას, ან რომელ მას ეკუთვნის ესეთის ადამიანი, ვთქვათ. ჩვენს ქვეყანაში სამწუხაროდ არ არის საშუალო ფენას საზოგადოების როგორც ეგეთი არის ძირითადად ან ვთქვათ საკმაოდ ღარიბი ადამიანების ღარიბი საზოგადოება, ან არის საზოგადოება, რომელიც არის ცოტა განსხვავებული. შესაბამისად, მე მაინც გულისხმობ სოციალურ ფენებს, იქიდან გამომდინარე რა კონტექსტში იზრდება ადამიანი, ვთქვათ რა მენტალობის არის თავად ადამიანი და ის რეალურად მისი საუბარის პრინციპი განაპირობებს რაღაცა კომუნიკაციას სხვა ადამიანებთან. ანუ გაერთიანებაზე რა გველაპარაკებს თუ დაუშვათ რაღაც მომიჯნავი ან გვერდზე მყოფი სხვა ფენის წარმომადგენელს ფაქტობრივად უნდა გადავუთარგმნოთ როგორც სხვა ენაზე, ისე ჩვენი აზრები. აი მაგალითისთვის რომ უფრო გასაგები იყოს, ხშირად არის ხოლმე მიუხედავად იმისა ან რაღაცის არის ეგეთ გამოთქმული საერთო ენაზე საუბრობთ, ხო? ეს მაინც არ გულისხმობს იმას, რომ ჩვენ საუბრობთ, ვთქვათ, ერთ ენაზე პირდაპირ. ან ამ შემთხვევაში არის ის კომპონენტი, რომელიც გულისხმობს, რომ ადამიანებს ესმით ერთმანეთის, ხო? კი ბატონო, გასაგებია. და საბოლოოდ ამას ყველაფერს რაღაცნაირად რეზუმირება რომ მოვახდინოთ ამ ყველაფრის, რა შეიძლება რომ გვაერთიანებდეს პერსპექტივაში? დღეს თუ არ ხერხდება ეს? ალბათ. რა უნდა გავაკეთოთ? და საინტერესო არის, ეს არის საერთო ინტერესები. საერთო ინტერესები გულისხმობს, შეიძლება ეს იყოს მიზანმიმართულობა, რაღაცა იდეის ადმინისტრაცია, შეიძლება ეს იყოს რაღაცა
არ ვიცი, განვითარება, კარიერული, ბიზნესი იდეა და ასე შემდეგ. არსებობს ახლა ბევრი ფაქტორი, რომელიც აერთიანებს ადამიანებს, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს არის ინდივიდუალური და ძალიან ფართო თემა ზოგადად რა გვაერთიანებს. შეიძლება ეს იყოს ოჯახი, შეიძლება იყოს რაღაც სამეგობრო წრე და ასე შემდეგ. უამრავი რამ შეიძლება არსებობდეს ადამიანის ცხოვრებაში. ეს მცირე ჯგუფებს დავუშვათ ცოტა უტოპიაში რო გადავიდეთ, მთლიანად კაცობრიობას რა შეიძლება გვაერთიანებდეს ბოლო-ბოლო. სწორედ იდეა არის ის, რაც აერთიანებს ადამიანებს, იგივე ფასეულობები, რომელსაც ეს ადამიანები იზიარებენ. მაგალითად, როცა ჩვენ ვიცახით, რომ არსებობს ერთიანი ევროპული დემოკრატიული ფასეულობები, ხო, ეს არ არის რაღაცა გარკვეულწილად, რაღაცა სიტყვების შახარუხი, ამის უკან გასაკმაოდ ესეთი იდეა, რომელიც არის დაფუძნებული სხვადასხვა ფასეულობებზე, რომელიც არის გამომუშავებული დროთა განმავლობაში და შესაბამისად რაღაცებზე არის დაყრდნობილი და ამაზე არის აგებული მთელი ქვეყნები. ხო, შევცახეთ ადამიანები, ვართ სოციალური არსებები და რაღაცა პრინციპები იმ სოციუმში არსებობის გვაქვს საერთო. შესაბამისად, ამ პირველ საფეხურს, რადგან ცხოვრობს ადამიანის ცხოვრებისგან, ამას გადავაბიჯეთ. შემდგომ ეს ვითარდება და მივედით იმ ფორმატამდე, როცა უკვე არის, თქვათ, სხვა სახელმწიფოებრივი წყობები, არსებობს რაღაცა საერთო ფასეულობები და ვწდებით რეალურად იმ საზღვრებსაც, როცა ეს შეიძლება იყოს, მაგალითად, რაღაცა ქვეყნების საზღვრებით შემოფარგლული, ან შეიძლება იყოს რაღაცა მხოლოდ სოციუმებით შემოფარგლული, თუ ფართო გლობალურ მასშტაბში ვისაუბრებთ ამ თემაზე. ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ ამ მიმოხილვისთვის. კარგად ბრძანდებოდეთ. თემა გვაქვს რა გვაერთიანებს ადამიანებს. ჩვენი ტელეფონის ნომერი არის 0332 როდესაც დარეკავთ აიღებთ ხმოვან სიგნალს, ხოლო შემდეგ გათიშეთ ყურმილი, ან შეგიძლიათ პრინციპში ხმოვანი სიგნალის შემდეგ ჩაწეროთ შეტყობინება თუ რაიმე გზავნილი გინდათ რომ გავიზიაროთ, ამასაც აუცილებლად მოვისმენთ და გადავახალისეთ, ვთქვათ. კიდევ ერთი რამდენიმე დღის განმავლობაში არ მithkoms ისიც რომ თემებს არა მხოლოდ ჩვენ მარჩებთ, არამედ მაყურებლებიც გვეხმარებიან ამაში. და ალბათ ინტერაქტივი ზუსტად ისაა, სადაც ყველა შეგვიძლია თანაბარი წვლილი შევიტანოთ იგივე გადაცემის არსებობაში, ესეც მნიშვნელოვანია. ასეთ სამხრივად შეიძლება, რა თქმა უნდა, რომელიმე ჩვენგანს ეგონოს ის, რომ აი ეს თემაა მნიშვნელოვანი, მაგრამ ყველა ადამიანები ვართ, შეიძლება ჩვენ რაღაც გამოგვრჩეს დროში, ან სხვა კუთხით ვილაპარაკოთ, ან იქნებ გქონდა ეს თემა, მაგრამ ისე კარგად არ გაიშალა იმ დღეს, ძალიან ბევრი ფაქტორია, მოკლედ, როდესაც თემა კარგად შეიძლება არ გაიშალოს მაყურებლებთან ერთად და მნიშვნელოვანია, ამიტომაც თქვენი შემოთავაზებებიც მიიღეთ მონაწილეობა ჩვენს გადაცემაში, ვიყავით ჩვენი თანაავტორი, ესეც კარგი იქნება, გადაცემაც უკეთესი იქნება და თქვენი ჩართულობაც უფრო მეტ, ასე ვთქვათ, გამოცდილებას შეგვიძენს როგორც ჩვენ, ასევე სხვა მაყურებლებსაც. ბოლო მაყურებელსაც გამოვეხმაურებოდი აუცილებლად ამ გლობალურ ღირებულებებზე, როდესაც ვლაპარაკობდით, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. თუ კი ჩვენ ვფიქრობთ იმაზე, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ერთმანეთთან კომუნიკაცია, საერთო ენის გამონახვა, რაღაც იდეების შემდეგ, ეს თავში იგივე ევროპული ფასეულობები, კონკრეტულად მაინც და მაინც ევროპის პირად საკუთრებაში არ არის და ამ ფასეულობებს არ აქირავებს, ხო? ეს ზოგადად საკაცობრიო ფასეულობაა, როდესაც ადამიანის სიცოცხლე ერთ-ერთი ყველაზე უმნიშვნელოვანესი რაღაც არის თვითონ სახელმწიფოს ცხოვრებაში და რა თქმა უნდა ეს ღირებულება კარგი იქნება თუ იქნება თანაბარი მთელ მსოფლიოში. და ყველა ქვეყანა დააფასებს თავის მოქალაქეს თავიდან ბოლომდე, მხოლოდ პირველ რიგში იმის გამო, რომ ის ცოცხალი არსებაა, სუნთქვავს და აზროვნებს. შემდეგ, აიღებს საკუთარ პასუხისგებლობას, თავშეთ საზოგადოება იმაზე, რომ მისი ყოველი წევრი იყოს რაც შეიძლება უკეთესად აღჭურვილი ცოდნით და ანალიზის უნარით ბავშვობიდან და რა თქმა უნდა, როდესაც ვამბობდით აი პირველი მაყურებელი ახსენებდა სხვათა შორის აი თავისუფლება სადაც თავდება ჩემი მაშინ იწყება სხვისი და შესაბამისად ჩვენ ყველა ასე თუ ისე უნდა ვცეთ პატივი ამ ერთმანეთის თავისუფლებას და მაშინ სრულფასოვანი განცდა გვექნება იმისი რომ ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ სხვა და სხვამა შეგვიძლია მიგვიღოს ჩვენ. და ამიტომაც ქვეყნებს შორისაც იგივე ურთიერთობა მყარდება შემდეგ. პერსპექტივაში, როდესაც ქვეყანა სცემს საკუთარ მოქალაქეებს ყველას უკლებრივ
პატივს, რა თქმა უნდა, ასეთი ქვეყნები ერთმანეთს ადვილად უახლოვდება და შორს არ არის ის დრო, ალბათ უახლოეს 1000 წლებში და იგივე განცდა, როდესაც დაგვეუფლება უკვე დედამიწილებს სხვების მიმართ და პირველ რიგში ასე ვთქვათ, ვაღიარებთ სხვის სიცოცხლის უფლებას, თავისუფლებას და ნუ შემდეგ ალბათ ის რაღაც უცხო რასა თუ იარსებებს და ჩვენაც ღირსი ვიქნებით აი კომუნიკაციის და კონტაქტის. ჩვენ კი მაყურებელი ყავს ხაზზე საღამოშვიდობის თქვენ აკვარიუმში ხართ გისმენთ. საღამოშვიდობისა. გამარჯობა. მანამ თემაზე ვისაუბრებდი იმაყურებლის გასაკონად ვიტყვი შაურმას და რაღაცებს თუ ამბობდა რომ ყველას გვაქვს უფლება ვთქვათ რაღაც საწმ. კი ბატონო, მაგრამ ჩემი აზრით ვიტყვი მეც ამ თემასთან დაკავშირებით. ჩვენ გვაერთიანებს პირველ რიგში სხვისი მოსმენისა და სხვისი აზროვნების გარკვეულწილად გაზიარების უნარით და არ არსებობს სოფლიოში ისეთი გადაცემა, რომელიც სავალდებულოა, რომ ყველა მოყუროს. ეს არის თავისუფალი ნება და თავისუფალი არჩევანი ყველა ადამიანისა და ამდენი ათასობით გადაცემაში თუ რაღაცა შეხასიათი არც შეგიძლია უბრალოდ სხვას უყურო. ისე რომ არ დააკნინო არც არავის გემოვნება, ვისაც ეს გადაცემა უყვარს, მოწონს, ეხმიანება, ის ხალხი ძალიან ბევრია. ჩემი აზრით ესეთი. ეხლა თემასთან დაკავშირებით. პირველ რიგში ადამიანებს გვაერთიანებს ჩვენი მშობლიური ენა, რა ენაზეც ვლაპარაკობთ. ჩვენი ქვეყნის სიყვარული და პატრიოტიზმი, აზროვნების უნარი, სხვისი მოსმენისა და საქციელის დაფასების უნარი. გვაერთიანებს აგრეთვე ჩვენი ტრადიციები, ჩვენი სარწმუნოება, კულტურული მემკვიდრეობა. გვაერთიანებს თანაგრძნობის უნარი, სხვა ერების მიმართ, სტუმრის პატივისცემა გვაერთიანებს. ეს კულტი არის ჩვენ ქვეყანაში, რომ ოჯახში რომ სტუმარი მოვა, სულ რომ გაჭირვებული ოჯახი იყოს, ცდილობს რომ ღირსეულად დახვდეს, ადამიანურად დახვდეს. შეიძლება მთელი კვირის მარაგი ზოგმა ოჯახმა, თუნდაც ღარიბი ოჯახი იყოს, დახარჯოს იმ წუთას, რომ სტუმარი, საიდანაც შორიდან მოსული სტუმარი კმაყოფილი წავიდეს და მადლობელი წავიდეს. გვაერთიანებს ვიტყოდი თბილი დამოკიდებულება ჩვენზე გაჭირვებული ადამიანების მიმართ, ვისაც ხედავთ, რომ ჩვენზე ნაკლებად აქვს რაღაც ცხოვრების შესაძლებლობა. ბევრი რამე გვაერთიანებს, სტრობაც გვაერთიანებს ზოგიერთი მოვლენის მიმართ. სტრობითაც შეიძლება ადამიანები გაერთიანდნენ, როდესაც ერი შემოგოსეოდა, სტრობაც გვაერთიანებდა და 5 კაცი გამოდიოდა, ეს ერთი მუჭა ქვეყანა, იმიტომაც გადარჩა. ამდენი დამპყრობელი ესეოდა და მაინც დღემდე მოვიდა. და გვაერთიანებს აგრეთვე ყველაზე მეტად რაც მიმაჩნია მე სიცოცხლის სიყვარული, სიცოცხლის ჟინი, რომელიც მინდა რომ ყოველ ქართველში და ყველა კარგ ადამიანში გაძლიერდეს და არანაირი დაბრკოლება და არანაირი განსაცდელი არ იყოს საფუძველი იმისა, რომ ხალხმა იმედი დაკარგოს და გაბოროტდნენ. ავით, ჩემი აზრი ესეა. ძალიან დიდი მადლობა აზრისთვის. კიდევ ერთ რაღაცას კითხავთ, უბრალოდ თითქმის არაფერ შუაში არა თემასთან, მაგრამ ერთი მხრივ გვაერთიანებს სიცოცხლის სიყვარული და მეორე მხრივ ამას ვივიწყებთ დაუშვათ იგივე კოლოფ სიგარეტთან ერთად და ნებისმიერ სხვა მავნე საშუალებებთან ერთად. არა იმ ადამიანებს, ვინც დაუშვათ ვისაც აქვს მავნე ჩვევები, იმათაც ხო უყვართ სიცოცხლე, მაგრამ რატომღაც შემდეგ ასე ყველას ერთად გვავიწყდება, რომ რეალურად მავნე რაღაცეებს ვღებულობთ ხოლმე. როგორ ჯდება ეს ორი დაპირისპირებული რაღაცა კატეგორიის ადამიანებს რაღაც აერთიანებს, მაშინ ეგრე სიგარეტის სიყვარული შეიძლება რაღაცა ჯგუფს აერთიანებს, მაგრამ მე ხა გავამახვილე დადებით რაღაცეებს. კი, რა თქმა უნდა, უბრალოდ დამაინტერესა უცებ. ჩვენი ცხოვრება ღამე გარეშე დღე არ არის და გაზაფხული ზამთრის გარეშე და
ჯანმრთელობა ავადმყოფობით ეს ყველაფერი თანამდებია ერთმანეთთან და ეს ყველაფერი ერთმანეთს აბალანსებს და აწონასწორებს. უბრალოდ სასურველია რომ მეტი სინათლე იყოს, ვიდრე მეტი სიბნელე. და გვაერთიანებს მეტი დადებითი, ვიდრე მეტი უარყოფითი. მაშინ ეგრეთ თუ წავიდა უხეშობად გვაერთიანებს და მოუთმენლობად გვაერთიანებს, თუნდაც სხვისი რაღაცა შემოქმედების მიმართ. შენ თუ შეგიძლია უკეთესი გააკეთე. შენ თუ შეგიძლია უფრო ღირსეული იყავი. ან უფრო მომთმენი იყავი. სხვისი გაკეთებულის მიმართ. რა მნიშვნელობა აქვს? რა სურათი ეკიდება კედელზე, მთავარია რა აზრი მოდის გადაცემიდან, რა ენერგია მოდის და ამ დროს ეს 1 საათი ადამიანების გონებაში რას აკეთებს. რა მნიშვნელობა აქვს 5 სურათი დაკეთე, თუ იმ გადაცემიდან სიბილტის კორიანტერი მოდის და მოდის ისეთი ენერგია, რაც შენში სუდრაქას დატოვებს სადღაც გულის სიღრმეში და როდესაც რაღაცა საკითხებზე ადამიანი იფიქრდება და ხან კიდევ ვიძახი შენ თვითონ არ იცოდი პასუხი და ამ პასუხს ჩაუღრმავდები, თუნდაც 10 ადამიანმა რომ რაღაცა საკითხზე იფიქროს, ესეც უკვე ბევრს ნიშნავს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ, გვადლობთ თქვენი გამოცდილების გაზიარებისთვის და მოსაზრების გაზიარებისთვის. კარგად იყავით. რა გვაერთიანებს ადამიანებს ამ თემაზე ვლაპარაკობდით. დღეს ასე ვთქვათ, ერთი დასკვნა გამოგვივიდა, ასე ვთქვათ, ყველას ერთად, რომ კი ბატონო, ხანდახან არის ეს ისტორიაშიც ხდებოდა, რომ ერთი რკინის ხელი აერთიანებდა მოკლედ ყველაფერს. და ამ რკინის მუშტის გარშემო ერთიანდებოდა ჰერები, ოჯახები, კაცობრიობა, ასე შემდეგ, მოკლედ კულტურები, მაგრამ საუბედუროდ დიქტატურა მაინც ხანმოკლე აღმოჩნდება ხოლმე და ნახოთ ავტორთან ერთად მთავრდება ძირითადად. იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ადამიანები ხშირად არ ფიქრობთ ხოლმე ამ კატეგორიებით, ალბათ ბოლო-ბოლო ზოგადი განათლება სულ რაღაც 120 წლისაა, რაც ასე ნელ-ნელა მასიურად შემოვიდა და დღეს რომ ნახოთ ჩვეულებრივ მოვლენად მიგვაჩნია 11 კლასის დამთავრება, ერთი პერიოდი 2-3 კლასიც სადღაც ვიღაცას რო ისწავლა და ციფრი-ციფრზე გადაება, ეს უკვე ნიშნავდა რომ განსწავლული იყო ადამიანი. ანუ აქ რა თქმა უნდა მხოლოდ ცოდნაზე არ ვლაპარაკობთ. შესაბამისად ხანდახან ის რაღაც სისუსტეები არ აღმოიფრება ხოლმე ასე ადვილად, მით უმეტეს აი ძალიან ცოტა დროში, როცა ყველას ერთად მოგვეცა საშუალება რომ დავწაფებოდით ამ ცოდნის წყაროს და რა თქმა უნდა პირველ რიგში ანალიზი გაგვეკეთებინა იმ ინფორმაციის, რასაც ვღებულობთ და არა უბრალოდ დაგვემახსოვრებინა რომელი ფერის წიგნში, რომელი წარწერით რა ინფორმაცია დევს და როგორც ჩემი მეგობარი ამბობდა მაგალითად დღეს ისტორიის გაკვეთილებზე ვლაპარაკობდით და არა აქვს მნიშვნელობა რომელი თარიღები იცით თქვენ ზეპირად, თავარია ის კონკრეტული ფაქტი, რომელზეც ლაპარაკობთ, რამდენად გაქვთ გაანალიზებული და რამდენად დაგეხმარათ ადამიანი, ვინც ცდილობდა ეს ინფორმაცია თქვენთვის მოეწოდებინა, მოეცა საშუალება იმისი, რომ თქვენ ანალიზი გაგეკეთებინა და თქვენეული ინტერპრეტაცია იმ კონკრეტული სიტუაციის. რა თქმა უნდა, მას შეიძლება ერთმანეთს თავაზობდეთ სხვადასხვა ვერსიებს, მაგრამ არსებობს ერთი სიმართლე, თუმცა იგივე ისტორიაზე თუ ვილაპარაკობთ, რა თქმა უნდა ეს ოდნავ სუბიექტური მეცნიერებაა, რაც არანაირად არ აკნინებს მას, მაგრამ უბრალოდ იმიტომ ვლაპარაკობთ ამაზე, რომ თარიღებს იმდენად დიდი მნიშვნელობა არ აქვს, რამდენადაც კონკრეტული თაობისთვის, მაგალითად ჩვენთვის აი ეს ხანგრძლივობა, რაც ვარსებობთ, რაც ვლაპარაკობთ ამ ენაზე, რამდენად სწორად გვაქვს გაანალიზებული, ნახოთ ის შეცდომები, რასაც ბუნებრივია ყველა ქვეყანა უშვებს, ყველა ხალხი, ასე ვთქვათ, უშვებს, ეს თუ ინდივიდები უშვებს შეცდომას ამ შემთხვევაში, საზოგადოებებიც უშვებენ ხოლმე შეცდომას და თავარია ამის ანალიზი ვისწავლოთ, ანუ კარგი რაღაც მოვლენიდან გამოვიტანოთ დასკვნა, ვიფიქროთ ამაზე, თუ რაღაცა ისეთი მოხდა, რაც დიდად არ ხატავდა ჩვენს წარსულს, მაგრამ ესეც უნდა ვისწავლოთ, რომ აღარ გავიმეოროთ. ზუსტად ეს არის გამოცდილება, როდესაც შეიძლება შენი შეცდომა კარგად
გადაახალისო, იფიქრო ამაზე, გავუკეთო ანალიზი და შესაბამისად მეორჯერ ასე არ გააკეთებ. და ესეც უმნიშვნელოვანესია, ესეც აერთიანებს ადამიანებს. სწრაფვა უკეთესობისკენ და ეს მხოლოდ და მხოლოდ კონკრეტული ადამიანების სურვილი არ არის, პირიქით ხშირად ადამიანები ვუშლით ხოლმე საკუთარ თავს განვითარებაში, არა სწრაფვა თვითრეალიზაციისკენ ყოველ ჩვენგანში ჩადებული გენეტიკურად და ბიოლოგიურად. ასე რომ მე მინდა დავასრულო გადაცემა, იმიტომ რომ პროდიუსერი მეუბნება ყურში უკვე დრო დასრულდა და ჩვენ ხვალ საღამოს 11 საათზე ისევ შევხვდებით ერთმანეთს აქ, ასე რომ რა თქმა უნდა არ დაგველოდოთ, თბილი წილი, კარგად იყავით.